რაც შეეხება ახლა ჩვენს თავარ თემებს. ალბათ გახსოვთ ცნობილი პიესა და ერთ ცნობილი ფრაზა ისევ ჩაიფსი მიხეილ. მორიგჯერ ჩაიფსე სამათმა. მორიგჯერ ესე იგი გაბანკროტდნენ. ესე იგი მიზეზი ქონდათ უკვე მომარჯვებული რიკოთის რა ვქნათ ხალხი იმიტო არ ჩამოვიდა რომ აგერ რიკოთია გადაკეტილიო და აი ეს ქონდათ გამზადებული რომ ეთქვათ რომ აი ნუ ხალხი სიმცირე დაებრალებინათ იმ რიკოთის გადაკეტვის გამო მაგრამ ეს საბაბიც მოუსპო ამ ხელისუფლებამ იმიტომ რიკოთი გაიხსნა ანუ პრობლემა არ ქონდათ რომ ხალხი ჩამოეყვანათ მაგრამ მიუხედავად ამისა ვერ მოახდინეს ძალების დემონსტრაცია მე როგორც მაქვს ინფორმაცია ხაბეშვილმა და მისმა გუნდმა ეს ფული შეჭამა ხაბეშვილი ეხლა ფაიფურის კბილების შემდგომ აპირებს ეხლა ახალი მანქანის ყიდვას ალბათ და ასევე თავისი გარდერობის უფრო გამრავალფეროვნებას იმიტომ რომ ჭამა მადაში მოდისო და ეს ჩამორიცხული ფული ლიდერშიპმა როგორც ჩანს შეჭამა და მიითვისა მაგრამ ერთიც არის რომ ბევრს ფული დაურიგეს კიდევაც ბევრი შემხვდა სხვათა შორის ადამიანები რომლებიც აი ამ ფულით საზდოობენ და თქვენს რომ ეხა ეგ გაგვაკლია მაგათ აქციებზე მივიდეთო ავიღეთ ფული და აღარ გვაინტერესებს მამტყოპნავ ფაქტი ერთია ხალხის დაიღალა ყველა დაიღალა იმიტომ რომ ამ ცირკი შაპიტოს წარმოდგენები უკვე დასასრულისკენ მიექანება და ლევან ხაბეიშვილი ბოლოს დაასრულებს იმითი რომ აი ამ თავის წარმოდგენებს გდანის მეხუთე საპატიმროში წარმოაჩენს და იქ მიუждებიან კიდე სხვებიც მას და ნამდვილად აღარ არის ეს შორს ეს დრო იმიტომ რომ ხალხმა უკვე ამ ადამიანებს გამოუტანა განაჩენი გუშინ რაც იყო massa შეკრებილი აქიდან ნახევარი ალბათ სპეცსამსახურის და უშიშროების და პოლიციის თანამშრომლები იყვნენ საზოგადოებრივი წესრიგი რო დაერღვია და ტელებორდელების წარმომადგენლები და ეხლა რა გადარჩა მაინტერესებს იქ რა რაოდენობა უნდა ყავს შეკრებილიყო ისა ტელებორდელის წარმომადგენლები უფრო მეტი იყვნენ იქა ვიდრე რიგითი ადამიანები დღეს ჩვენ ამ თემებზე სასაუბროთ ყავს პუბლიცისტი ისტორიკოსი ბატონი დიტო ჩუბინიძე რომელთან ერთადაც დავიწყებ თავდაპირველად საუბარ და შემდგომ სხვა სტუმრები ჩემოგვიერთებიან. მოგესალმებით ბატონო დიტო. საღამშვიდობისა ბატონ ნიკოლოს. მოგესალმებით, მივესალმები ტელეკომპანია სეზონის მაყურებელს. აი, როგორ შეფასებას მისცემდი თქვენ აი ამ ნაცმოძრაობის საქართველოს მოღალატეების დამაქცევრების აი ამ გუშინ წარმოდგენას, რომელიც ვიხილე და სხვათა შორის ერთი რამ ძალიან ისე მენიშნა. გუშინ აი ამათი პირდაპირი ტრანსლაცია არ ჩაურთია TV პირველს კავკასიას. ეთყობა ფული არ მისცეს იმათ, რომ პირდაპირი ეთერები ქონოდა და გაბანკროტებული და თან ხაბეიშვილზე დღეს თავდასხმებს ახორციელებს დილიდან ესე იგი TV პირველი. რა ხდება ესე იგი დაცხეს ერთმანეთს უკვე თუ ესე იგი აი ვირთხები რომ ერთმანეთს ესე წაეკიდებიან, ისე წაეკიდნენ თუ რაშია საქმე, აი გუშინდელი დღის შეფასება რო გავაკეთოთ ჩვენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. არაფერი, ეს არის ჩვეულებრივად აი რაც ხდება დათათუთაშხიაში თორიების მიერ გამოყვანილ ესე იგი რკინის კასში ვირთხები, ვირთაგვები დაერივნენ ერთმანეთს. ეს საერთოდ ახლა ხო ჩვენ ბატონ ნიკოლოს ხო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ძირბაცო მეგობრებო, ხო ცხადზე ცხადია რომ ეს ტელებორდელები ყველანი აბსოლუტურად ეს ორგანიზაციები, მათთან დაკავშირებული და აფეთირებული ორგანიზაციები თავიდან ბოლომდე ჩამოკიდებულები არიან კეზერაშვილის და გიული ალასანიო ფულზე. ეს აბსოლუტურად, ესე იგი, ეს არის უიდეო ხალხი, უშინაარსო ხალხი, უციგნური ხალხი, რომელიც ესე იგი ყოვლად წარმოუდგენელია მათ რომ რაიმე, ესე იგი აი გულის გულში ფიქრში დამოუკიდებლა თუ კი რაღაცა ანგარებითი დამოკიდებულება არ ექნება და თუ კი რაღაცა ესე იგი პირდაპირ ბმა არ ექნება აი ამ ფულთან მათ რაიმე საქმე გააკეთონ ფულის გული უფულოთ ესენი არაფერს არ გააკეთებენ ამიტომ აქედან გამომდინარე მე არ გამოურიცხავ იმას რომ შესაძლებელია რაც თქვენ ბძანეთ ეგ ზუსტი უნდა იყოს ალბათ რომ ფულები იქ შეიჭამა როგორც ჩანს და შესაძლოა იყოს მეორეც კერძოდ ხაბეიშვილმა რომელმაც თავისი ფაიფორის კბილებს და
თავისი გარდერობის გამრავალფეროვნებას შეალია ეფულები, როგორც ჩანს, ესე იგი აი ამ სექტის ლიდერშიპში უკვე აღარ იწევს მოხი დიდ ხიბლს, ხაბეიშვილით განიხიბნენ და შესაძლოა ახლა ახალი ხაბეიშვილის ძიების პროცესში არიან. სწორედ ამას უნდა უკავშირდებოდეს სავარაუდოდ აი ეს უარი ტელებორდელებისა, რომ გაეშუქებინათ აქცია და ალბათ დიდწილად აი ამ აქციის არ გაშუქება განაპირობა იმანაც, რომ თქვენი თქმის არ იყოს აქცია მართლაც და ჩაისვარა. ესე იგი თითქმის მთელი ერთი თვით ადრე აანონსებდნენ და აცხადებდნენ და რამის წალეკეს ყველაფერი, რომ აი იწებთ და ჩვენ მოვდივართ და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში ფაფუ არაფერი არავინ აბსოლუტურად ესე გამოჩნდა ყველაფერი თან, ესე იგი მიმართეს ყველაზე ბნელ და უბინძურეს მეთოდს, რომ ესე იგი მაინცა და მაინც 9 აპრილის დღეს სადეს რაღაცნაირად ხალხის მუხტის სათავისოდ გამოყენება, მოგახსენება 9 აპრილი დაკავშირებული არის საქართველოს თავისუფლებასთან, მის წამებულ პრეზიდენტთან ბატონ ზვიადგამსახურდიასთან, აცხონოს ღმერთმა მისი სული და ესე იგი აი ამ ხელიდან წასულმა ადამიანებმა, ამ საქართველოს მოღალატეებმა და ზვიადის მოღალატეებმა, რომლებიც სხვათაშორის ხელყელაობდნენ ტრიბუნაზე და ზოგიერთი ზოგიერთი ამბობდა, რომ მიხეილ სააკაშვილიშვილიო ზვიადგამსახურდია სრულიად დაბუდდაო, აღმოჩნდა, რომ ხალხი არ გამოვიდა და აი ამ მართლაც ბნელეთის მოციქულებს ხალხი არ დაუჭირა. მაგრამ სამწუხაროდ და საუბედუროდ ის გამოვიდნენ ადამიანები, რომლებსაც უზენაესი საბჭოს დეპუტატები ჰქვიათ და რომლებიც დღემდე თავს იწონებენ იმითი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქცია ხელი მოწერილი მაგრამ და ვითომ ერთხულად ემსახურეს ზვიადგამსახურდიას, მაგრამ ვამბობ და კიდევ ერთხელ ვაცხადებ, მითქოს და კიდევ ერთხელ ვაცხადებ, სათითაოდ მათ არ მიცემიათ იმის შანსი, რომ ზვიადგამსახურდიასთვის ეღალათათ, თორემ ისინიც ისეთივე ჩვეულებრივი მოღალატეები იქნებოდნენ, როგორი მოღალატეები შესაძლებელ ჩვენ ვიცით და ვსმენია და ვიცით მათი გვარები და სახელები. აი ეს შემიძლია. ეხა ეს მართლა სამარცხინო იყო ბუღაძის განცხადება, რომ მიხეილ სააკაშვილში ჩასახდაო ისაო ზვიად გამსახურდიაო. ესე იგი შიზოფრენიის მეხუთე სტადიაში არიან ისინი. არ ვიცი, აი იქ ისეთი განცხადებები ისმოდა კიდე, რომ აი ამ ზვიად გამსახურდიას ციტატებს რო იშველიებდნენ ეს უგვანო ახალგაზრდები, რომ აი მერაბ კოსტავას ციტატებს და თან მერე გადადიოდნენ სააკაშვილთან. აი მე არ ვიცი, როდის იყო თქვენ უციგნურებო თქვენა ზვიად გამსახურდია, ესე იგი სოდომიტების, გეი პროპაგანდისტების და გაკვეუწილად ეს ეროვნული იდენტობის რაღაცა საწინააღმდეგო იდეოლოგიაზე იდგა. ვის გვერდი დგახარ თქვენ? მაინტერესებს ერთი ვის გვერდი და მე როგორ პირს არ ირეცხავ ზვიად გამსახურდიაზეს, რომ იხსენიებ საერთოდ? აი გაუგებარია ეს ყველაფერი. თან მით უმეტეს კიდე ეს ქალბატონი, მე მინდა რომ ეხლა აი სალომე ზურაბიშვილმა, რომელმაც იქ დააჯილდოვა ქალი, რომელმაც ევროკავშირის დროშა დაიჭირა, სახელმწიფო მოხელე იყო, მე ეს ქალბატონი კიდე თურმე მე შვიდისფერი დროშა მეგონა ეჭირა და თურმე შავი დროშა ეჭირა და გაქანებული ნაციონალი არის კიდე ის ქალბატონი. სურათზე რომ მოხდა, სურათზე მოხდა, რა მოხდა მე? ამის გამო ღირსების ორდენით უნდა დააჯილდო? აი ეს ქალი რაც შეიშალა ჭკუი და ბოლოს ისე არ დამთავრდეს მაგის მოღვაწეობა, ტიტველი არ გამოვიდეს იმ რეზიდენციიდან, იმის მეშინია უკვე რა. ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი არის უზნეო ადამიანი, ამორალური ადამიანი და ნიკა გვარამიას, ნიკუტა გვარამიას, ამ კონჩიტების დედოფალს, რომელმაც მამამის თავის ისა ძაღლი დაამარხა გულზე, აი ამ ესე იგი მესაჯდომეების იმპერატრიცას, რაც კი აქვს ნათქვამი მაგ ქალბატონის შესახებ, ყველაფერში ვეთანხმებ. ესე იგი მე, ესე იგი მსგავსი გახწნილი, რომ აბსოლუტური ნული მორალური თვალსაზრისით, ესე იგი ესეთი მოღალატე, ესეთი ხელიდან წასული ადამიანი, ესე გრიშა ონიანი არის უჩქვიანესი კაცი რა.
რო დაუსვა მაგას დიაგნოზი, რომ ფაშისტების ოჯახშიაო, ფაშისტების შთამომავალიაო, ფაშისტების შთამომავალი კი არა. ესე იგი, ეგეთი ხელიდან წასული ადამიანი, მე არ ვიცი, ნუ ახლა ესე იგი, კიდე მინდა რომ თავი შევიკავო და ბოლომდე არ ვთქვა. ესე იგი, რა გადაუხადეს ამ ქალს ესეთი, ესე იგი, ჯერ ესეთი მაკალის პრეზიდენტობა როგორ შეიძლებოდა? ქალი იყო საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოების ესე იგი დეპარტამენტის დირექტორი. პირდაპირ მიბმული იყო ნატოს სპეცსამსახურებთან. პირდაპირ არის ამერიკის სპეცსამსახურების თანამშრომელი და იმ სპეცსამსახურების ფიგურანტი, რომელიც აი ამ ნატოს ბლოკს წარმოადგენს. ესე იგი, ქალი, რომელიც ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტით აირჩია ქართველმა ხალხმა და მე პირველ ტურში მაგისტვის ხმა არ მიმიცია, მაგრამ მეორე ტურში, როდესაც აი ამ ულვაშებ გადაგრეხილი კაგებეშნიკის ვაშაძის, ესე იგი, გაპრეზიდენტების რეალური საფრთხის წინაშე აღმოჩნდით, საგანგებოდ ჩავედი ჩემ სოფელში, ვანის რაიონის სოფელ უხუცში, სადაცა ვარ ჩაწერილი და ხმა მივეცი ამ გარეწარ ქალს. და აი მარჯვენა მაქვს მოსაჭრელი მართლა რა, რომ აი ამ გარეწარს, ამ უზნეოს, ამ ხელიდან წასულ ქალს ხმა მივეცი რა. ესე იგი, ეგეთი მოღალატე, ეგეთი ხელიდან წასული, ეგეთი პირშავი, ეგეთი სამარცხვინო ადამიანი, მე არ ვიცი, ნუ აი ცირკთან რო ქალები დგანან, იმათ უფრო მაღალი ზნეობა აქვს ქალბატონოს სალომე ვიდრე თქვენ. ესე იგი, რას ხროტავ, რას ბოდავ, რა გინდა ვერ გავიგე, რა მეორე ფრონტი უნდა გაიხსნასო? გამოვიდა კობახით აგერ და სიმართლე თქვა, რომ ხო ხედავთო ზელენსკიო რასაკეთებსო და ასე ქენიც თქვენო, ის შენი ნახევრად დებილი შვილი ჩამოატრიე საქართველოში, ის ბიჭი, და გოგოც მოაყვენა, ის გორჯესტანი არის, თუყიზილბაშოვა გვარად, და ჩამოიყვანი აქ შენი შვილები და მეორე ფრონტზე მერე ილაპარაკე შენ ნაძირალა შენა რა. ზღისი შვილების წასხმა რო გინდა აი ამ ურდოს წინააღმდეგ ომში, ის შენი ნახევრად დებილი ბიჭი ჩამოატრიე საქართველოში და შენი გოგო ის რა ქვია გამზადებული რო არის იმ ტელევიზორში გურჯესტანი თუ გორჯესტანი თუ რაგვარი არის ეგა, ჩამოიყვანი აქა, მოიშვი გვერდით თბილისში, დიახ დიახ თბილისში და მერე ილაპარაკე მეორე ფრონტზე. ეს ნაძირალა ქალი რა, ეს მართლა აგენტი რა. ესე იგი, მე გაოგნებული ვარ რა. ესე იგი, რა ბორდელიდან გამოქცეულ თამარ მეფეთ გამოს არა, სამარცხვინო ქალი ხარ წინა რა, სამარცხვინო ქალი რა. ეს მართლა შპიონი რა, მე არ ვიცი რა. ესე იგი, ეგეთი უთავმოყარეო, ეგეთი ხელიდან წასული, ეგეთი მოღალატე, ჯერ ესე იგი რა კარეტინი, რას დაცანცარებდა ამ ხელა ქალი საპრეზიდენტო არჩევნების წინ და დარბოდა და ხან რაღაცა იქ უნდა გავთხარო, მერე უნდა შევთხარო, რას ლაპარაკობდა და ვიწევდა ამის ყიმყრალი ნისკარტის, ესე იგი, გამოწმენდა ყოველ ფეხის ნაბიჯზე, მერე მართკმადიანი ვარო, მერე რაღაცაო, ქართული ვერ ისწავლა დებილია რა ამდენი ხნის განმავლობაში. ამდენი ხნის განმავლობაში ჩინურს ისწავლიდა ადამიანი კაცო, ეს ვინ არის ვერ გავიგე. მერე მეორე ვინ დაპატიჟა? რატო არ დაპატიჟა ბუტარობაქიძის დედა? რატო არ დაპატიჟა? ამოწყვიტა მთელი ოჯახი ვანო მერაბიშვილმა და სააკაშვილმა, მაგრამ სანდრო გირგულიანის ოჯახშიც არიან ქალბატონები და რატო არ დაპატიჟა არც ერთი? მიიყვანა იქ ნაციონალები და გამართა ისა რა ქვია ნაცახბო აღლუმი, იმიტომ რომ თავიდანვე იყო მიერთებული მაგათთან და არის სპეცსამსახურ უცხო ქვეყნის აგენტი, არის რეზიდენტი, არის სამშობლოს მოღალატე და არის ნაძირალა და ნაგავი ქალი, რომელიც ზვიად გამსახურდიას ებრძოდა თავის კაგებეშნი ქმართან ჯანრი კაშიასთან ერთად. წაიკითხეთ 91 წელს ჟურნალი ივერია პარიზში გამომავალი, რას წერდა ეს ნაძირალა? აგერ ამაქ ეხლავე წაგიკითხავთ კაცო, აგერ 90 მადლობა გუკიდა თენგის კიტოვანს და თენგის სიგუას, რომ საქართველოსიო მოხდაო დემოკრატიულიო რევოლუციაო და ხალხმაო ძალაუფლება აიღო ხელშიო და დემოკრატიული იყო რევოლუცია, შენ ნაძირალა ქალო, რაც 92 წლის 6 იანვარს მოხდა საქართველოში. აი აგეს აგიკითხავთ ბატონო თიტო, უკვე დაიწყო საქართველოს დაქცევა. აი დიდი ეს იყო დემოკრატიული რევოლუცია და მაგას იცი კიდეთ რა რა აქვს გაკეთებული? ეგ ბევრმა არ იცის კიდე რა. გაზეთ მონდის რედაქციაში სალომე ზურაბიშვილი
და მეორე კაგებეშნიკი კიდე ის რა ქვია გორბაჩოვის და რაისა მაქსიმოვნას სტუდენტობის დროინდელი ძმაკაცი მერა მამარდაშვილი დიახ მათი სტუდენტობის დროინდელი ძმაკაცი იყო და შევარდნაძეს ეგ გათვალისწინებული ყავდა უზენაეს საბჭოს თავმჯდომარედ უნდა დაენიშნა საქართველოში მერა მამარდაშვილი დიახ ცნობილი კაგებეშნიკი ვაპროსი ფილოსოფიის მთავარ რედაქტორი ბულგარეთში დიახ მოღვაწეობდა ეგა გაზეთ მონში 91 წელს დაიბეჭდა უბინძურესი სტატია ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ სადაც წერდნენ რომ თითქოს ზვიად გამსახურდია ფაშისტური კანონი შემოიღო საქართველოში და ოსებს უკრძალა ერთ შვილზე მეტის გაჩენის უფლება როდესაც ქართული ემიგრაციის ისეთი შესანიშნავი წარმომადგენელი როგორიც გახლავთ ქალბატონი მედეა თუშმალიშვილი შემდეგ წლების შემდეგ მონდის რედაქციაში მივიდა და რედაქტორს უთხრა რომ საიდან ესეთი ბინძური წერილი როგორ და რანაირად მონდის გაზეთ მონდის მთავარმა რედაქტორმა ხელები გაასავსავა და ბრძანა რომ რა გვექნა აი ეს წერილი რედაქციაში მოიტანეს მერაბ მამარდაშვილმა და სალომეს ურაბიშვილმა აი ეს ხელიდან წასული ქალი ეს გათახსირებული ქალი, ეს უზნეო და გარყვნილი ქალი. აი მეტი რა ვთქვა ეხლა? პირდაპირ ვერ ვიტყვი ვინც არის, მაგრამ ყველა მიცის ვინც არის. აი პალე რუალის მეძავი ხარ შენ და პრეზიდენტი არა ხარ, შენ ხარ საქართველოს რეზიდენტი, შენ ხარ სამშობლოს მოღალატე და კიდევ ერთხელ გეუბნები. შენ ნაძირალა ქალო, შენი ნახევრად დებილი შვილი ბიჭი ჩამოათრია საქართველოში და ეს გორჯესტანი არის თუ ყიზილბაშოვა ის გოგო შენი კიდე მეორე. ჩამოიყვანე შენი შვილები მოისვი გვერდით საქართველოსთან ფეხი არ გაადგა შენაცირალა და ისე დაიწყე მეორე ფრონტის გახსნაზე ლაპარაკი რა აი ეგრე დაიწყე ლაპარაკი აი ხა მე წაგიკითხავთ მის განცხადებას თქვენ რო ახსენეთ ახლა აი 92 წლის 7 იანვარს მან ესეთი განცხადება გააკეთა გაზეთში დაიბეჭდა ზვიად გამსახურდია როგორც დიქტატორი დაამხო დემოკრატიულმა ძალებმა ამისთვის თენგიზ კიტოვას ჯაბა იოსელიას თენგიზ სიგუას და მთელ ოპოზიციას დიდი მადლობა ეს გაკეთდა 1992 წლის 7 იანვარს ეს განცხადება და ერთი რამე არის რა აღსანიშნავი რომ აი მე არ ვიცი ახლა იმპიჩმენტისათვის სამართლებრივი საფუძველი ჩვენ გვაქვს იმიტომ რომ ეს ხალი პირდაპირ მოუწოდებდა მოლოტოვის კოქტეილებს ვინც ისრო და მიდით მიაწეკით მე თქვენს გვერდით ვარტო ანუ პირდაპირ იყო ჩართული სახელმწიფო გადატრიალებაში ახლა ხელისუფლება რო არ დაემხო ახლა ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ ეს ხალი დავტოვოთ მე ნამდვილად მეგონა ეგ რო ამერიკაში იქ ცათამბჯენიდან აკეთებდა ცათამბჯენის მიდან ფონიდან კარგად მოგეხსენება ნიუ-იორკიდან აკეთებდა განცხადებას რომ მე ქართველი ხალხის გვერდით გავარო მე მეგონა რომ მაგის თვითრინავი ვერ დაждდებოდა თბილისში. არ თუ დაждდებოდა უკან შეატრიალებდა პაღურით გააგდებდნენ აქიდან. რაღაცა თავმოყარეობის შეგრძნება ხოლმე კონდეს. ბატონ ნიკოლოს, ეს არის სამშობლოს მოღალატე, ეს არის აგენტი, ეგ არის პირდაპირ ამერიკის სპეცსამსახურების აგენტია. ეგ წათრიეს ამერიკაში, ეგ ყველაფერი დაგეგმილი იყო და ის აკეთებდა ნიუ-იორკის სანაპიროდან აკეთებდა განცხადებებს. და აქ იყო დაგეგმილი ხელისუფლების შვილება, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება არ დაემხო, ვერ დაემხო და არც დაემხობა. და ეგ უნდა ჩამოთრეულიყო, მაგრამ მე მთელი 10 დღე კიდე ელოდებოდნენ, უნდათ მიტინგების ტალღის აგორება და ეს ლაზარე გრიგორიანების, არავითარი გრიგორიადისი ეგ ბიჭი არ არის, ეგ ხალი უკაცრავად. ეგ არის გარკვეულ დაკეთებული სომეხი. მაგის მშობლებს უნდათ რომ საბერძნეთში მიეღოთ მოქალაქეობა. სინამდვილეში არიან გრიგორიანები, სომხები არიან და გვარი ბერძნული დაბოლოება მიიღეთ, იმიტომ რომ მიეღოთ საბერძნეთის მოქალაქეობა. მაგათ უნდათ რომ ბევრი ლაზარე გრიგორიანი გამოჩენილიყო და გადაებუგათ საქართველო, მაგრამ ღვთისმხალობით ეს ასე არ მოხდა და მე ეს უსინდისო და უსირცხვილო ქალი ჩამოეთრა. თბილისში და გეთანხმებით რომ მაგის თვითვინავით თბილისში ვერ უნდა დამჯდარიყო თუმცა არც აცი არის გვიან და მე მინდა მოუწოდო საქართველოს დიახ მე ვაკეთებ მოწადებას ეგ ხალი ჩვენ უნდა გამოვაგდოთ ეგ ხალი ჩვენ უნდა გამოვაგდოთ საპრეზიდენტო რეზიდენციიდან ორბელიანების სასახლიდან
მაგას არ უნდა მიეცეს მაგის ფუფუნება, რომ მაგან პირველი საპრეზიდენტო ვადა, ნუ ახლა მეორეთ მაგას ვინ აირჩევს, მაგ დებილს და მაგ გარეცას და მოღალატეს, მაგრამ ეგ უნდა ჩვენ გამოვაგდოთ და გამო აიზე გამოვაპანკუროთ, სამარცხვინოდ უნდა გამოვაგდოთ გარეთ რა. მე არ მოუწოდებ არავის, რომ ახლა ფიზიკურად რაღაცა ეგდოს და ეტრიოს მოღალატე. მაგრამ ეგ ჩვენ უნდა გამოვაგდოთ. აუცილებლად ეგ არის გასაკეთებელი, ჩემო ძვირფასებო, ჩემო ქართველებო. აი ეგ ხალი ჩვენ უნდა გამოვაგდოთ გარეთ და ეგ უნდა სამარცხვინოდ, ესე იგი, უნდა დაისაჯოს ამისთვის, ეგდოს ქუჩაში და ეტრიოს და უწოდოს მერე თავის თავს უნდა პრეზიდენტი და უნდა ნაპრეზიდენტალი, ეგ უნდა გასაკეთებელია და ეგ უნდა გაკეთდეს რა. ისე მე ამას ეს არის ხორციელად მეძავი პიროვნება, ყველამ კარგად ვიცით. მე არავის არ მოვერიდები. ეხლა მე დელიკატურობა და გარკვეულწილად დიპლომატიური ჩარჩოები მაქვს იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც არიან გარკვეულწილად აი ამ სტანდარტებს საკმაყოფილებენ. მე საქართველოს მტრების მიმართ არანაირი ჩარჩოები არ მაქვს და არანაირი გარკვეულწილად რაღაცა ბარიერები არ გამაჩნია. ეს არის ხორციელი მეძავი, თქვენ თქვით ეხლა ვერ ვიტყვიო, მე ძალიან კარგად ვიტყვი. ეს არის ბოდიში და პრასტიტუტკა ქალი, რომელიც ახალგაზრდა ბიჭებზე არის დაგეშილი, ზოგს პარტიის ლიდერად გახადა, როცა ყავდა დაცვაში, საფრანგეთის საელჩოში მუშაობდა. მთელი თავისი ცხოვრება ბოზობით გაიკვალა გზამკალმა. მთელი თავისი მოღვა, ვინ იყო ეგა რა თქვა, ეხლა ქართული კი ფრანგულიც არ ეცოდინება წესიერით, მაგრამ მთელი თავისი კარიერული წისვლა აგო თავის აღმირახსნის სექსუალურ ცხოვრებაზე. ეს იყო მისი წარმატების ფორმულა. გესმით? აი ახლა მე ვკითხულობ. ეხლა რასაც ვერ დაუკარგავ, აქვს ეგ შარმი, გარეგნული შარმი ნამდვილად აქვს, იმიტომ რომ რამდენად ის არის, ეს არის კიდე ვისი შვილია, კიდე კაცმა არ იცის და ის მაგისი წინაპრები, რომლებიც იქ წავიდნენ და გაძარცვეს საქართველოს და რა ვიცი, ასეულობით დიდი ის იყო, რა ქვია, წაღებული გარკვეულწილად ქონება ჩვენი, რომელიც ჩაწყობილი იყო ყუთებში. არის დაბრუნებული კაცო. რა ნახევარი კაცო იმის მესამე რა ვიცი რა რამდენია დაბრუნებული არ ვიცი 400-მდე იყო და 30 დაბრუნდა, ისი სტალინის დამსახურებაა რომ დაბრუნდა, რო იცოდეთ კიდე. და მე ვფიქრობ რომ ამ ქალს უნდა აუჭედოთ კარები ჩვენ, იმიტომ რომ ეს ქალი გეგმავს გვარამიას შეწყალებას, სააკაშვილის შეწყალებას. მე შეიძლება გამოვიდეს თქვა და მე ვარ მხედა ისა მთავარსარდალი და ჯარს უთხრათ მიდით ეს პრორუსული ხელისუფლება ჩამოაგდეთო. არ გამიკვირდება. ეს არის ყოვლად უღირსი ქალი. ეს არის ესე ყოვლად ხელიდან წასული ამორალური პიროვნება და მე აი კიდევ ერთხელ ვაცხადებ ამას რა. ესე იგი, ჯერ ეს ერთი მაგარ რო თქვენ მე დარწმუნებული ვარ ბატონ نيكოლოს მაგას დიდი ფული აქვს აღებული, აი ეს ცხონებული გიორგი 90-ის 16 წლის ბიჭის მკვლელი რო შეიწყალა მაგარ ის ცნობილი კრიმინალი და მეორე დღესვე ის გაქრათ საქართველოსთან მოგესენება თქვენ 16 წლის ბიჭის მკვლელი შეიწყალა და მე დარწმუნებული ვარ ეგ ქალი ისეთი ფულის გიჟია მაგას აქვს ძალიან დიდი ფული მაგაში აღებული რა აი მე ვარ ამაში დარწმუნებული ეჭვი არ მეპარება მაგაში ხო ეს ქალი არის ხელიდან წასული ქალი ესე იგი თითქმის ესე იგი ყველა პოლიტიკური პარტიის ლიდერს და აი ამ ცნობილ ფიგურას ვინც არიან ახლა დღეს სვათაშორი სააკაშვილის ადვოკატი არის ერთ-ერთი და მაგალი შესახებ ისეთი რაღაცეები აქვს ჩემთან ნალაპარაკები ახლა მე ჩემთან არ მიჩემ უფლებას რომ ვილაპარაკო რომ პირდაპირ როგორ თხოვდა ფულს პირდაპირ როგორ თხოვდა 50000 დოლარს მე ამას არ ვიტყვი ახლა უბრალოდ არ მოახდენ პიროვნების იდენტიფიცირებას იმიტომ რომ მე ახლა დაიწყება ერთი ამბავი მაგრამ ღმერთმა ხომ იცის რომ მას ეგ ჩემთვის ნაკვალი აქვს. არა, ერთი რამეა კიდე, იცით რა არის? მაგაზე სვათაშორის გამოძიება დაიწყო პროკურატურა მაგ შეწყალებებთან დაკავშირებით, მარტო მანდ სხვები შეიწყალა კრიმინალები და მე ეს საქმე ცოტა არ იყოს გაჩერდა მაინც პრეზიდენტ მე მოუწოდებ თავარ პროკურატურას ჩამოიღეთ იქიდან ეგ საქმე მთავრობდან და ეს დაიწყეთ გამოძიება იმიტომ რომ მანდ ბევრი ადამიანის პასუხისგებლობის საკითხი იკვეთებოდა ხოდა ეხა ვერ გავიგე პრეზიდენტი რა იმას კი არ ნიშნავს რომ ეხა თუ მან ქთამი აიღო და თუ დანაშაული ჩაიდინა აგერ არის მოდა ეს არის სწორედ იმპიჩმენტის საფუძველი
სააკაშვილი ეხა ჩვენ რა სააკაშვილი რა ნაძირალაც არის და რა მოღალატეც არის ყოველ ცნობილია, მაგრამ სააკაშვილი მაგას ხელი რო არ ჩაართო ჩამოართვა და ხელი აუკრა. მაგას ალბათ ჰქონდა თავისი მიზეზი. ჯერ სააკაშვილი მეგრისთვის დანიშნა საგარეო საქმეთა მინისტრად, ეგ კიდე ცალკე თემაა. ცალკე გასარკვევი არის ეგა საერთოდ. ეხლა ეს სააკაშვილი მოგეხსენება თქვენ მთელი თავისი ოჯახი, ეს არის ქართულების ბუნაკი, მანდ ესე იგი. ვინ ვისი ქმარია და ვინ ვისი ცოლია ვერ გაიგებთ, ესე იგი. ნუ ესე იგი ბრაზილიური და არგენტინული სერიალი მიმიკარავს რა იქ. ისეთი ამბავი ხდება. მე თქვენ გითხარით ამასინათ, რომ კიდე დავინახე ეს კაცი, კაცო არის იმის მერე, მე გითხარით თქვენ ეს ჩალაძესთან დაკავშირებით, რომ მე ეგეთი შავი კაცი ცხოვრებაში არ მინახავს. ამგიული ალასანია, სად მონახა ეს კაცი, მე არ ვიცი რა, რომ გეუბნებით რა. ეს არ შეგებილია სპეციალურად და მას კი რომ კაცი იკეთებს, რომ არ რაღაცა ჩაფიქრებული, ან მე არ ვიცი რა, ნუ ესე იგი. მე ვარ გაოგნებული გეუბნებით რა. მე მეგონა დაღამდა მეთქი ამ კაცს რო შევხედე რა. ქართველია საერთოდ ეგა? არ ვიცი რაღა, მე ეგეთი შავი ქართველი არ მინახავს კაცო, აი მომკალით და გეუბნებით რა, ესე იგი. და ეხლა დღეს გავცელდა ინფორმაცია, რომ ანა წითლიძე თურმე გაფრენილა უცხოეთში. ანუ ესე იგი გაგიჟდება უცხოეთი, რომ რა ჩამოვიდა საქართველოდან, ეს რა შხვართი და ანტიკა მოგვევლინაო, რომ ესე იგი გაგიჟდებიან უცხოელი კორესპონდენტები, პაპარაცები, ეხლა ფიფრინავის ტრაპთან იქნებიან მიჩვენილები, რომ ანა წითლიძე ჩავიდა უცხოეთში თურმე. ნუ ეხლა რო გაიღება კარი და ანი რო გამოვა წითლიძე, ხო წარმოგიდგენიათ, რომ ესე BBC, CNN-ი დაეცემიან ალბათ იქ რა ქვია აყურებლები, რომ ეს რა ნახა ჩვენ მოტვალებმა და ვინ მოვიდაო რა. ეს სამარცხვინო ხალხი, ნუ აი გაოგნებული რა. რა მაინტერესებს ეხა, აი ეხა ფაქტი არის, რომ ეს ტელებორდელის წარმომადგენლები ძალიან გადაეკიდნენ ამ ხაბეიშვის. და ძალიან დიდი გარჩევები არის, მელი არის ისთვის გადააყენეთ, რომ ეს ეტყობა იმ ტელებორდელის წარმომადგენლებმა, რაღაცა შურიმური აქვთ, ესენიც ხო მეძავეები არიან. და მელიას რისთვის აყენებდითო, აგერ რა რო იძახოდირო ხაბეიშვილს ეუნებიან, ჩვენო დავძრავთო, დავიხსნითო სააკაშვილსო და ხალხს გამოვიყვანთ ამ ხელისუფლებას შევაჩვენებთო. ეხლა რო ვერ აკეთებს ხაბეიშვილი, ხაბეიშვილი თავის ტყუილებში გაება და ჩვენ ხედავთ, რომ შიდა დაპირისპირებებია. ბოლოს მან მე ეჭვი მაქვს, რომ საბოლოოდ ესეთი რაღაცა განვითარდება, რომ მელია გალახავს მაგ ხაბეიშვილს, იქ მეგიგოცირიძე ჩაერთვება და იქ შეიძლება ძალიან ისეთი გარჩევები მოხდეს და ჩვენ მე მგონი პოპკორნი უნდა მოვიმარჯვოთ და რაღაცა გამაგრილებელი სასმელები ვისე ამათი რაღაცა ცემატყეპის შემხედვარი რა. ბატონო ნიკოლოზ, ეხა თქვენ გამოცდილი კაცი ხართ და ხო ეგ ცხადი არის რა, რომ არავით არის რესურსი ამ საწოდებებს. ეს არის პირდაპირ უცხოეთის აგენტურა, გაცხადებული აგენტურა, ეს NGO აგენტურა, ეს LGBT აგენტურა. ეს არის პირდაპირ მიერთებული შეერთებული შტატების კარმუშკაზე, საელჩოს კარმუშკაზე და ესე იგი, ესენი არიან ამათი ხელისუფლებაში მოსვლა, მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული არის ვაშინგტონის ნებაზე. არავით არის დასახდენი, არავით არის ძალა, არავით არის რო იყვიან აი რაღაც ფენა მოსახლეობის, რომელიც მათ დაუჭერთ ხარ საქართველოში არ არსებობს. 9 აპრილის აქცია მას აჩვენა. ნუ ახლა ისეთი გონება შეგუდული და ისეთი უციგნური ადამიანი როგორც ლევან ხაბეიშვილია, პარტიას მართოს კი არა, სახში გზას როგორ აბნეს აგნებს, ეგეც გასაკვირი არის, ხო? ხო კიდე, აი ამ პეროგარჭობილ ინტელიგენციაზე, რომელიც სხვათაშორის ზვიად გამსახურდიასაც დაუპირისპირდა და დიდი როლი ითამაშა აი პუტჩში და ეხლაც ეს პეროგარჭობილი ინტელიგენციის წარმომადგენლები გამოდიან აქ და განცხადებებს აკეთებენ ანტისახელისუფლებოს. ერთი არის ესეთი ნიაზ დიასამიძე, სხვათაშორის ურიგო მომღერალი არ არის და ნიჭიერი კაცია, რასაც ვერ დაუკარგავ, მაგრამ აი ხა ნახეთ რა განცხადებას აკეთებს ნიკა გვარამიას. ნიჭიერი იყო მაგის პაპა ნიაზ დიასამიძე. ხო, აი უყურეთ, იბატონო, ნიკა გვარამიას პატიმრობა არის უსამართლობა. ოპტიმისტი ვარ და ვიცი, დიდხანს არ გაგძლდება ასე. ბიჭო, აი რა მიკვირს, იცი? გაანებეთ ამ ხალხის მოწვევა ამ საახალწლო კონცერტებზე. გაანებეთ თავი ამ ადამიანებისთვის რაღაცა გარკვეული ტრიბუნის დათმობაზე. ვირო მადლიო მართლა, ესე იგი, ეს გორგილაძეები, ეს ლატენტური გეები, ეს კეკელიძეები,
ეს ხათუ ხოფერიები, ეკა ხოფერიები, რატო უნდა იყვნენ ისევ თანამდებობებზე? მაინტერესებს, ვერ გავიგე, ჩემთვის გაუგებარია. ესე იგი, მე ესეთი ჩანაფიქრი ქონდათ ამ თავისი ჭკუით, რომ აი ამ ხალხ ჩვენ დავასაქმებთ, მე ჭკუაზე არ არიან, ამათი ჭკუაზე მოსვლა არ არსებობს რა. ისევ აი კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, ბოლიელით არის. ბეგრიშვილი, სტეფანე უზარმაზარ ფულებს აკეთებინებენ, უზარმაზარ ფულებს აკეთებინებენ. სტეფანეს და კახუჩელას ხო და თუ გაიგონიათ მაგის ნამღერი, ერთი სტეფანეს ნამღერი თუ გაიგონიათ. Ну რაღაცას ბღავის ხო რაღაცა. ხო, ღნავის, არა, მაგას ღნავილი არ ქვია. მაგას ქვია კნესა. სტეფანეს კნესა. ხო. ხო და ну ახლა რა იცით რაშია საქმე? ეს ნიას დიასამიძეები და მთელი ეს ესე იგი ეს შლეიპი ქვიან. ესენი იყვნენ ნაციონალების კარმუშკაზე. ახლა ეგენი ზოგიერთი ნარკომანი არის, ზოგიერთი წამლის ბარიგა არის, ზოგიერთი დაჭერილი. ესენი ხო დაჭერილი ყავთ ამათ ყველას, კაცო. ძალიან ცნობილი წევრები ხო დაჭერილი არიან ეგენი თავის დროზე. ჩვენ ხო ვიცით ეს, რომ მერაბიშვილი ზოგს აპატიმრებდა ნარკოტიკების გასაღების ბრალდებით. იყო რამდენიმე ფაქტი ხო ცნობილი პიროვნებები, რომ დაიჭირეს. და დასაწყობებული აქვს მაგაზე ინფორმაციები. და ამიტომ ესენი ყავთ მიბმული, ეხლა მე ყველაკი არ ყავდა დაჭერილი, მაგრამ თავიანთი ცხოვრების წესიდან გამომდინარე აქვთ მაგაზე ინფორმაციები. უხდიდნენ ფულს, ყავდათ მიბმული. ეს კი არა. და კაცო მიკვირ სუხიშვილი, რეჟიმი როცა შევიდა ხწნილების ფაზაში, რეჟიმი როცა ხწნილების ფაზაში იყო შესული, არ გახსო დუტას ხირკაძე და ისა რა ქვია რო გამოვიდნენ და ჩვენო წინაამდეგნი ვართო და სააკაშვილს რომ იყვებოდნენ კუბოში? ეგენი ყავდათ უზრუნველყოფილი ყველანაირად, ყველანაირად ბიზნესებიც ჰქონდათ მაგათ, კაი ფულსაც აკეთებდნენ, ეხლა კარგი, ეხლაც კარგი ფულს აკეთებენ. და აქედან გამომდინარე მათი ზნეობა არის გადასული უკანა პლანზე. ეგენი არიან ფულის ხალხი, ესენი არიან კონფორმისტები. ეხლა ხვალ აქ რომ მოვიდეს როდიონოვი და გახდეს პრეზიდენტი, თუ მისცემს როდიონოვი ფულს, როდიონოვსაც დაიცავენ ესენი. ესენი ხო ესენი ხო ჯიბის ხალხია. რა საქართველო, ნიკოლოზ ბატონო, რისი საქართველო? ვის საინტერესებს შენი საქართველო? საქართველო უნდა დაიცვას ჭიჭიკიამ და ძუკუმ და ვანუამ და შაქრუამ, თორე ესენი ან ომში წამსვლელები არიან, ან სადმე რაიმე ხიფათი ჩაიგდებენ თავს. რა საქართველო, რისი საქართველო შენ შემოგებლო შევითავი? ესენი ხო არიან ფულის ხალხი. ფულის ხალხი არიან ესენი. ვანო მერაბიშვილი გადაუხდის ფულს და გატიტულდებიან ყველანი ხვალე რუსთაველის პროსპექტზე, დამწყილდებიან და სააკაშვილის პლაკატებს დაიჭერენ ხელში ტიტულები. არ ვეჭარბებ, იზამენ ამას. იმიტომ რომ მთელი თავიანთი ცხოვრება ესე ცხოვრობენ ესენი. თქვენ არ ვიცი ნახეთ თუ არა გადაცემა. აი წინა კვირას იყო ჩვენ გამოვაქვეყნეთ ერთ ილიას უნივერსიტეტის ლექტორი გატიტულებულ ფორმებში დებდა სურათებს სოციალურ ქსელში. გატიტულებული. ხო, ის ისტორია, რა ქვია? გასე ქავთარაძე, ხო? ხო და ესე იგი დავდევით, ესა რამე ტყუილი თქვი თუ რაღაცა. და მე სულ არ ვიცოდი ეკაცო აქციებზე თუ დადიოდა და საერთოდ პოლიტიკური აქტივობებით უკონა. ესე იგი გეუნებით ბაიდენის გარდა ყველამ გამოაცხადა მაქალის მიმართ თანადგომა. ესე იგი გამოიყვანეს, რა ვიცი, რაღაცა წამებულად წარმოაჩინეს. გესმით? მე წამებული, კაცო, წამებული. ხო და მე არ ვიცი ახლა ბოდიში და მე ადრე ლექტორები რო შემოდიოდნენ ჩემთან, რა ვიცი, ეს ადამიანები გარდა იმისა, რომ ინტელექტით ახსავსე იყვნენ, მორალური სტანდარტი ჰქონდათ, კაცო. ბოლო-ბოლო ვერ გავიგე, ბარდელია ეს ილიაუნი თუ რა ხდება, ვერ გავიგე. გატი მე აღარ გამიკვირდება აქ. ეხლა თუ სტუდენტების მოზიდვა გინდათ, ხალხო ცოდნით მოიზიდეთ, გატიტული გასაგები. ბატონო ნიკოლოზ, ბატონო ნიკოლოზ, ვეფხისტყაოსანში არის ეს სიტყვა ნახსენები და თავს უფლებას. მე რაც ვნახე ამ ქალბატონის შესახებ, ეს ქალბატონი არის ბოზი. არა, ეხლა არ გინდათ მაინც კორექტურად ვიყოთ მე დაგვა. არა, ნუ ხო კორექტურად შოთა რუსთაველი ამბობს ფატმანზე, რომ ბოზო როსკიპო დიაცოდა. კაი, მაშინ ვიტყვი.
რაც ვნახე ამ კალბატონის შესახებ, ჩემი შეფასებით ეს კალბატონი არის როსკები. თინათინ ავტარაც. Ну თავისუფალი გამოხატულება მაქვს იძახის. რა თავისუფალი გამოხატულება ბავშვებთან შედის ამ ფორმაში, ეგ როგორ არის, ცოცხალი და ამ ფორმით არ შევდივარო, გახთილი არ შევდივარო იძახის. როგორ არ მოატრიალეს ეგ ლექციაზე ის, რა ქვია, ბავშვებმა. მე გაკვირვებული ვარ ახლა. შეიძლება ამოტრიალებულიც არის კიდევაც. რა გით კორექტულად ბატონო, დიდო კორექტულად. ეხლა არ ვიცი ვი. ისე რომ იმიტომ აი, იმიტომ იწმებს ისე და იმიტომ არის ისე რომ ქაჩავს თვალებს რომ რაც თქვი ის უკნა. აბა რა ეხლა ვერ გავიგე. აბა რას კითხულობს ეხლა ეს წმინდა გონების კრიტიკას კითხულობს კანტის თუ ისა რაფია რელიგიის ფილოსოფიას ეგეთს. და ისტორიის ფილოსოფიას. რას კითხულობ? სხვათაშორის მე ერთი კაი საქმე გავაკეთე, რო იცოდეთ. მე დავა ოჯახი გა. გამოჩნდა ადამიანი, რომელმაც თქვა, რომ მე ეს მიყვარსო და ეხლა მე ვფიქრობ ხათუნა სამნიცის და იმისი, რა ქვია, აი ამ ანა წითლიძის და მეგი გოცილიძე. ძართული მისია მერგო, მაგრამ ეგენიც უნდა რაღაცნაირად დავა ოჯახო, იმიტომ რომ აგერ ერთი ხალი გავაბედნიერე, იმიტომ რომ ეს ფოტოები რო იმას ხერი წარვადგინე, ვიღაცა გამოჩნდა, ჩემი შეყვარებული არისო და ცოლად მომყავსო და ეხლა რა ვიცი, სიმაზე რო გითხრა, ეხლა აი მეგი გოცილიძის გათხოვება ცოტა თული იქნება, მე მგონი. მეგი გოცილიძეს ბოლოს მე ვიცი ვინც მოიყავს. არ ვიცი, ეხლა მე თქვენ ცოტა მაინც კორექტულა. მეგი გოცილიძეს ბოლოს მოიყავს ბადრი ჟუბლაძე. არა, ვერ გაუძლებს ბადრი მაკხელა ზეწოლას, ვერ გაუძლებს და მაკხელა პრეს ვერ გაუძლებს. ბადრი ცოტა სხვა ის არის. რა ვიცი, იქნება თამადა ხორცი. ბატონი გრიშა ისე ძალიან გულდატკენი იყო, რომ სააკაშვილის დედის გასვენებაში რო არ იყო თამადა და ეხა ბადრი. არა, რაც თქვა გრიშაონიანმა სალომე ზურაბიშვილზე, ტყუილი თქვა რაიმე? არა, თავიდან მეცინებოდა რომ ამბობდა ფაშისტების შთამომავალიაო, მაგრამ ფაშისტების შთამომავალი კი არ არის, მოხალატეების შთამომავალი და ნაძირლების შთამომავალი. და ნაძირალაა თვითონაც რა. არა, ხა ისი რა არის? ჩვენი ბრალიც არის, ისი, ჩვენი ბრალიც არის. საზოგადოებას მეტი პროტესტი უნდა გამოეთქვა. მე ვიძახთი რომ ამ ქალის პრეზიდენტობა არ შეიძლება. ისიც რა არის? ისიც რა არის, ბატონ ნიკოლოზ? ჩვენ ხალხმა უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის გამო არაიმაღლა ხმა და ეხლა მისი დამსახურების გამო მას ბევრი სიკეთეა გაკეთებული და აი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა აი ამ მაკალის კაპრეზიდენტება და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა აი ამ უგვანი აი ამ მართლა თავარ სარდელიც როგორც ხონებული რეზო ამაშუკელი ეძახდა აი ამ კაკუჭებული მარგველაშვილის პრეზიდენტობა. არავითარ შემთხვევაში ეგ არ შეიძლებოდა. ესე იგი მარგველაშვილი არის ახლა დაბოლდება კარგად პლანით, გამოვა მიტინგზე, ილაპარაკებს, წავა მოწევს პლანს კიდე, მერე შეუთანხმდება რაღაცებს, იქეთ-აქეთ ეს ცოლი და ქმარი არიან დაშტერებულები, დაბრუებულები, დადიან ეგრე. ხო და ნუ აი მე ძალიან ბატონო თვითონ ძალიან ცუდ ტენდენციას ჩაეყარა საფუძველი საქართველოსში პავლიკა მოროზოვების ინსტიტუტის ამოქმედებას. ეხა ხო ნუ აი შალვარამიშვილიშვილი ხო აი ხა მე მაგალითად სულ არ ვიცნობ მაგ შალვარამიშვილს და ცხოვრებაში არ ყოფილვარ მაგასთან გადაცემაში და არ ვიცნობ მაგაც, მაგრამ ეხა მოდი რა აი თქვათ არ მოგწონს ეს შალვარამიშვილი. ბიჭო ეს რა აი იმან რაც სიკადრა მისმა შვილმა ეს ცალკეთემა, მოდი ამაზეს, ნუ ეგ სხვა თემა. გამოვიდა ეს ტელებორდერის წარმომადგენლები, ეს ვითომ აი ინტელიგენციის წარმომადგენლები და უი რა კარგი შვილი ხარ და შენ ყოფილი ხარ, ვინც ყოფილი ხარ და მე კაცო ნახე ესე იგი სოციალურ ქსელში ერთ-ერთ ჩვენ საერთო მეგობარს ქონდა სურათები, თქვენც ნახეთ შეიძლება. ესე იგი ეს შალვა რამიშვილის ყოფილი ცოლი ამ ერეკლე დეისაძესთან ძალიან ისეთი თბილ დამოკიდებულებაში სურათი გადაღებული თან ეს ბავშვებთან ერთად, კაცო,
და ესე იგი ეხლა შური მური რაღაცა რა ვიცი და ეხლა რა ვიცი მე ეხლა ქალბატონო ეხლა მე არ ვიცი ესე თუ ზდი ქალბატონი თეა აბაშმაძე ხო თეა ესეთი რამე როგორ შეიძლება ეხლა მე გამოვიდა ვიღაცა ჯანაშია ისა რა ქვია ეს ჟურნალისტი და ეხლა რა ვიცინეფო თავის დროზე მახსოვს ლამაზი ქალბატონი იყო ხო და ეხლა რას ვიცინეფო უკვე ფათაჩორის შალვას გემოვნება ცუდი არა აქვს ქალებს ხო არა ხო და რას ვიცინეფო უცნობს რომ დაუპირისპირდეს თავისი შვილიო გესმით ესე იგი ეს რას გავს იცი იმ სიტუაციას დათათუთაშიაში რომ იმ დაუპირისპირეს რა ქვია არაფერი ეს ტროცკისტების ჩაულებრივი ხო აი ესე იგი შვილების დაპირისპირება ესე იგი ეს რა მოაფიქრაო კაცო ეს რა მოაფიქრაო აი ტროცკისტების ჩაულებრივი როდესაც სტალინს მიუძმენ მოუტანეს ამბავი რომ პავლიკ მოროზოვმაო мама გაყიდაო ცნობილია ეგ სტალინმა რაც თქვა კარგი დამპალი ყოფილა ეგ თქვენი პავლიკ მოროზოვიო мама როგორ გაყიდაო მაგრამ საქმისთვის ასია საჭირო უნდა განვადიდოთო мама როგორ გაყიდე შალვა რამიშვილი შვილს შეუბნები мама როგორ გაყიდე ეგ როგორ ხენი ბიჭო გუდუნა ეგ რა ჩაიდინე ეგ არ უნდა გეკლა მიუხედავად იმისა რომ შალვა მამი რამიშვილის მიმართ მე არ მაქვს ერთმნიშვნელოვანი დამოკიდებულება მაგრამ ნიჭიერი კაცი არის უდაოდ მაგას ვერ წაართმევ და განათლებული მაგრამ აკ мама როგორ გაიგე იმ ბავშვზე მარტო არ არის ეს საზოგადოების გარკვეულია ეს мама როგორ გაიგე ეგ თელი ცხოვრება გაკვება ეგ უბედურება ხო და რა შეიძლება საზოგადოებას იმ სა ნახირს ეხლა გრიგოლია რო ჟურნალისტი იქნება ქვეყანაში ეს უციგნური და ეს ისა რა ქვია ამორალური პიროვნება მაგასთან ერთად საქმის თემა არ შეიძლება ეხა იქ რა უნდა ვილაპარაკო ჩვენ საერთოდ რა და გრიგოლია კიდე ყინჭვისის ანგელოზია იქ ანგელოზია ისეთების ხედავს კორექტურად ბატონო აი რა ვიცი მე მგონი ჩვენ იცით რა არის ამათ უნდათ ყველაფერი გაანადგურეს მამაში რომ გვამზე უნდა გადააჭა მე რამდენი გვამზე უნდა გადააბიჯოს გიორგი თარგამაძე აი არ ვინა ისა რა მაინტერესებს იცით ბატონო დიტო აი თქვენ მაინც ახლა საბოლოოდ აი მაინც როგორ ფიქრობთ ეხლა ფაქტია რომ ამერიკელები მიხვდნენ რომ მათ ჩაუვარდათ გეგმა ნაცები ეხლა აკეთებენ აქცენტ სხვაზე ნინო ლომჯარია გამოყავთ ასპარეზზე ეს ხაზარაძე პორნო პოეტების ისა რა ქვია გარკვეულწილად ლობისტი გამოყავთ ასპარეზზე ლელო ანუ მე ვფიქრობ ნაცებზე უკვე ხელი ჩაქნეულია იმიტომ რომ ესენი არის უკვე განვლილი არავითარი რეზულტატი არ ექნება ხო მაგრამ ამას დაპირებები ნინო ლომჯარიას რა რეზულტატი უნდა ქონდეს ეს ისღება ხელ საქართველოს ხელი საქართველოს ეგ რა იქნება კაცმა არ იცის მაგრამ ნუ აკეთებენ აქცენტს გასაგებია რო აკეთებენ ცუდად აკეთებენ იმიტომ რომ ეს ისღება საქართველო მაგათ და აქედან გამომდინარე ხელს კიდებენ ისეთ ადამიანს რომელიც მთელ საქართველოს ეძიზღება და მე არ გამოურიცხავ რომ თუ ახლა ნინო ლომჯარიამ დაიწყო რამე პოლიტიკური აქტივობა ხალხი გამოვიდეს და პირდაპირ აფურთხოს მაგას ესე იგი სანაფია სცენაზე გასაგებია კარგი მე ამას არ გამოვიდეს დიდი მადლობა ბატონო დიტო არავითარი პერსპექტივა არ აქვს არავითარი პერსპექტივა არ ექნებათ ერთადერთი ექნებათ პერსპექტივა ის რომ პირდაპირ როგორ ზვიადი დაამხეს უნდა დაამხონ ისე სხვა შანსი არ აქვს გასაგებია არჩევნები ვერ მოუგებენ გასაგებია ვერანაირად ვერ მოუგებენ გამორიცხულია დიდი მადლობა ბატონო დიტო დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის